Stambulში კი ეუთოს 22 საპარლამენტო ასამბლეის სხდომა მიმდინარეობს. ასამბლეაზე ქართული დელეგაციაც მონაწილეობს. ეუთოს ფარგლებში ქართულმა პოლიტიკოსებმა უკვე გამართეს ორმხრივი შეხვედრები. ამავე კონფერენციაზე რეზოლუციის მიღებაც იგეგმება. სტამბულში იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი გიორგი მანჯავიძე, რომელიც სხდომის დეტალებს გაგვაცნობს. ეუთოს 22 საპარლამენტო ასამბლეის პირველივე დღეს სესიის დაწყებიდან რამდენიმე წუთში ქართულმა დელეგაციამ პირველი ორმხრივი შეხვედრა გამართა. ეუთოს გენერალურ მდივანთან ალბერტო ძანიერისთან შეხვედრა დაახლოებით 9:30-ზე მეთხანს გაგრძელდა. საქართველოს მიმდინარე პოლიტიკური ცვლილებები, მიმდინარე და გასატარებელი რეფორმები, რუსეთთან ურთიერთობა და კონფლიქტური რეგიონები, ეს იყო ძირითადი საკითხები, რომელიც ქართულმა მხარემ ძანიერისთან შეხვედრის დროს განიხილა. რა თქმა უნდა, შიდა პოლიტიკური კონტექსტი, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი თემა იმისათვის, რომ ქვეყანა იყოს წარმატებული ამ მიმართულებით, ეს უნდა აკმაყოფილებდეს იმ სტანდარტებს, იგივე სამართლიანობის აღდგენის კუთხით თუ სხვა პროცესებით, ოპოზიციასთან ურთიერთობით და აი ამ შიდა პოლიტიკური დაძაბულობის მოხსნით, რასაც დღეს ჩვენ სამწუხაროდ საქართველოში ვხედავთ და ამაზე გაკეთდა სწორედ აქცენტი. და რაც მნიშვნელოვანია, ის მზად არის, რომ კიდევ უფრო მეტად იყოს ჩართული ამ პროცესების მონიტორინგში ეუთოს მხრიდან. რა თქმა უნდა, ეუთოს მისიის აღდგენასთან დაკავშირებითაც ვისაუბრეთ, რომელიც განსაკუთრებით ადამიანის უფლებების დაცვაზე, სასამართლო რეფორმაზე და სხვა საკითხებზე გამახვილებს ყურადღებას. წინა ხელისუფლების პირობებში სამწუხაროდ ეს ვერ მოხერხდა, პოლიტიკური სურვილის არ ქონის გამო, მაგრამ ეხლა ჩვენ ორივე მხარე მზადვართ, რომ ეს სტანდარტები დავიცვათ მაქსიმალურად. საქართველოს ეუთოს აქტიური წევრია, ამიტომაც ჩვენ ვიმუშავებთ მომავალ ურთიერთობებს საქართველოსთან. ცხადია, ისევ არსებობს პრობლემები სასამართლო სისტემაში, რომელსაც დიდი ყურადღება უნდა დაეთმოს და აღმოიფხვრა შერჩევითი სამართალი. ეუთოს არაერთი გეგმა აქვს საქართველოსთან დაკავშირებით, ასევე მნიშვნელოვანია მონიტორინგი არჩევნების დროს. ასე რომ ჩვენ ვაპირებთ ურთიერთობების გაგრძელებას და პროექტების დაფინანსებას. სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა კიდევ ერთი ორმხრივი შეხვედრა, რომელიც ქართულმა დელეგაციამ ეუთოს ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრის ხელმძღვანელობასთან გამართა. იანიშ ლენარჩისთან საუბარი არაოფიციალურ გარემოში გაიმართა. როგორც იცით, საქართველოში მიმდინარე ყოფილი მაღალჩინოსნების სასამართლო პროცესს სწორედ ოდირის წარმომადგენლობა უწევს მონიტორინგს. საუბარი სწორედ ამ საკითხზე შეეხო. ამ საკითხების გარდა საუბარი იყო ასევე მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებზე და ეუთოს მისიის შესაძლო აღდგენაზე საქართველოში. ჩვენ მზად ვართ არაერთხელ და ყოველას მაგას ვეუბნებით, რომ გარდა ემისიებისა, რომლებიც ახლა აკვირდებიან ვითარებას, მათ შორის სასამართლო პროცესი იქნება, მართლმსაჯულების რეფორმა და ასე შემდგომ, ჩამოვიდნენ, ღია ვართ, რამდენიც უნდათ, როგორი ფორმატითაც უნდათ, თუმცა რა თქმა უნდა ტერიტორიული მთლიანობის ინტერესების გათვალისწინებით და მუდმივი მისია დაარსდეს კიდე თავიდან. ფიქრობ, რომ უმნიშვნელოვანესია სასამართლო პროცესის დროს დაცული იყოს ყველა სტანდარტი საერთაშორისო სამართლისა. ასევე მკაფიოდ უნდა გაემიჯნოს ერთმანეთს ორი ცნება, როგორიცაა პოლიტიკური და კრიმინალური პასუხისმგებლობის დაკისრება. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პირველი დღე დღეს ამით დასრულდა. ხვალ სესია დილის 9 საათიდან განახლდება. ეს იყო გიორგი მანჯავიძე სტამბოლიდან.